აბა, ექიმები. ესე იგი, მოდის პაციენტი ექიმთან და ეუბნება, ესეთი პრობლემა მაქვს რა, არ დგას. ანუ ფეხზე უნდა იდგეს? არ დგას, რა ვქნაო, საერთოდ რაღაცა მიშველე რამე. ეს ექიმი ფიქრობს, ფიქრობს. კაი, ეხლა მოგცემ წამალს ომეპრაზოლი. ეს რა არის? ნუ შენ ნახავ. ქალი როდის მოდისო? რავი, დღეს 4 საათზეო. აჰა, შენ წამალი და ხვალ 3 საათზე მოდი რომ ნუ ნახოთ როგორ იმოქმედ თუ არ იმოქმედაო. კარგიო. ესე იგი წავიდა ეს კაცი, უკვე შემდეგ დღეს მოდის და ექიმი ეკითხება, აბა როგორ ჩაიარა ყველაფერი? ფანტასტიკური იყო. ეს რა გააკეთეთო? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მომეწონა, აი ძალიან დიდი მადლობა და ეკითხება ეხლა ექიმი, ქალბატონი კმაყოფილი დარჩა? არ ვიცი, არ მოსულა. არ მოსულაო?